Samshaws Madzilo Tagritsvis program 4 tvis naslat khod 2 tvis ganalobashi ganxortsieldeboda septembris bolos dasruldeba. Programis agentebi aktivurat stumroben ojekhebs da artsmnoba rom kveqanashi 70000 samshao adgili gamotavisupda. Ras pirdebia ra agentebi umushevrebs. Arsebobs tu ara realurat 70000 samshao adgili sakartveloshi da aris tu ara realuri damsakmebeli dasakmebis sakhmtsipo ministri. Arsebobs kvadro ragats baza ukve rats sheigeba tkven danishvebots. Ara ara. ვაკანსების მსურველთა ბაზა კი არა, თვითონ სამუშაო ადგილების ბაზა არის თუ არა. ეს ჩვენი მიტოვავსებია, იმიტომ რომ თავისეციალურეს თავისი ინტერვიუ. 70000 ადგილი და არის რეალურად დასაქმება. 70000 ადგილია და თავისი ფრეთო. ეს სად არის სამუშაო? მე ახლა კონკრეტულად შეგეტყვი. ფარმულად გადაღებულ კადრებში დაფიქსირებული ქალბატონები სამუშაოს მაძიებელთა აღრიცხვის პროგრამის აგენტები არიან. მათი მტკიცებით საქართველოში 70000 სამუშაო ადგილი გათავისუფლდა, თუმცა სად არის ეს ვაკანსიები კონკრეტული პასუხი არ გააჩნიათ. დასაქმების მინისტრის აპარატში 70000 სამუშაო ადგილის არსებობას უარყოფენ, ოფიციალურ კომენტარზე კი უარს აცხადებენ. ეს არის ჩეულებრივი მარტივი წინა საარჩევნო პიარი. რა თქმა უნდა, უწყება მაგას არ აცხადებს, მაგრამ ხალხი არის დატრენგებულები, ეს რეგისტრატორები, რომ ყველანაირად უნდა შეალამაზონ არსებული სიტუაცია და ხალხს მისცენ დაპირება. თამარ იუვაშვილი უმუშევრობის პრობლემის გადაწყვეტას სკეპტიკურად უყურებს. მისი თქმით, სახელმწიფო მხოლოდ სამუშაოს მაძიებელთა ელექტრონულ ბაზას ქმნის, რომელიც დასაქმების ვებგვერდებისგან არაფრით განსხვავდება. 2002 წელს საქართველოს პარლამენტმა მოახდინა 82 კონვენციის რატიფიცირებას. ეს არის კონვენცია დასაქმების სამსახურის შექმნის თაობაზე. რატო იგონებენ ველოსიპედს? ადგნენ და შეასრულონ. აი ეს რატიფიცირებული კონვენცია. წინასაარჩევნო პროპაგანდად მიიჩნევს 70000 ადამიანის დასაქმებას ეკონომიკის ექსპერტი თემურ გიორხელიძეც. მისი განმარტებით დასაქმების ერთადერთი გზა განვითარებული ეკონომიკა და სამართლიანი ბიზნეს გარემოა. ალტერნატივა იმას, რომ ადამიანები დასაქმებას უზრუნველყოფდნენ თავიანთი ეკონომიკური აქტივობით და თავისი ეკონომიკური აქტივობით ასაქმებდნენ იმ ადამიანებს, რომელიც მათ ბიზნესებს სჭირდებათ, ჯერჯერობით მოგონილი არ არის. სოციალური მომსახურების სააგენტოს ოფიციალური განცხადებით საქართველოში 7-73000 უმუშევარია. ვებგვერდზე არ არის განმარტებული, რა სტატისტიკურ მონაცემებს ეფუძნება ეს რიცხვი. ექსპერტების გათვლით კი დაუსაქმებელთა რაოდენობა გაცილებით მეტია.